Boris Berezovskistan dakavshirebuli kompaniya Borjomis Kaqidvaze molaparakebas atsarmoebs kompaniya IDS Borjomi Beverages mier Borjomis Kaqidvaze molaparakebis shesakheb gamotsema Kommersanti tsers. Gamotsemis tnobit brendit uke daintereseden rusuli da dasavluri fondebi garigebis shesazlo tankhaki 400-500 millioni dollariya rogorc rusuli tsqaroebi tsaren kompaniya IDS Borjomi Beverages Borjomis aktsiebis 87%-ze metis mplobelia danacheni natsili ki kompaniis menedjerebs ekutnit. Borjomis kharkhnis garda kompaniyas ekutnis ori kharkhana Ukrainashi კომპანიის განვითარება საგრძნობლად შეიზღუდა 2006 წლიდან, როდესაც რუსეთის სანიტარულმა სამსახურმა სასმელის დაბალი ხარისხის მიზეზით რუსეთში ბორჯომის შეტანა აკრძალა. თუმცა მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ აკრძალვა სინამდვილეში ბერეზოვსკის ფიგურას უკავშირდებოდა. კომერსანტის ცნობით, აქტივები დაინტერესდნენ რუსეთის პირდაპირ ინვესტიციების ფონდი ალფა ჯგუფი, TPG კაპიტალი და მთელი რიგი სხვა ფონდები. ოფიციალურად კი ეს ინფორმაცია ამ დრომდე არ დასტურდება. რუსული გამოცემა ასევე აღნიშნავს, რომ ისევ ბერეზოვსკის ფიგურის გამო შესაძლოა ბორჯომის გაყიდვა გართულდეს, რადგან მოსალოდნელია, რომ მაქინაციებში და ნაშაულებული ბიზნესმენის ნებისმიერი გარიგება რუსეთის სასამართლოში გასაჭირდეს.